Teatuluki and Majustici, Sahli Sin political regime is mere Mogul Tarson is memorial Gasna monument symbol Rat Ikta Gasadas or Eta Sexel Surab Vazagash with Alexandre Hubulov Mogles. Honizibas Dabulia Hogas Debis or Jahister Rubida Umbrales of his leader Rubida Estan Matikans had with political regimes Udana Shaluada men and visitors Clay Aharunda Zerebudes. From Patti Vimagot, Taru Putamok, Tarsona, Siknebodaes, Siheshimum Dari to Garet, Da Zavi Davdo, Twella Merta, Sakutarts are Sultan, Dams are Sus Quia Chenits in a Helisukleva, Mumara Lundava Shenotertat, Dam Chenim Tabro Baromlis Armad Genelitz Medresa Gahlavard, Vimedone, Promes Memorial Ikneba. Aram მხოლოდ ხსოვნის მემორიალი, არამედ გადებული ხიდი წარსულსა და ძალიან კარგ ნათელ მომავალ შორის. იუსტიციის მინისტრმა და სამინისტრომ ძალიან სერიოზული საქმე გააკეთეს. ეს არის რეჟიმის დასასრული და იმედია ამის შემდეგ საქართველოში ესეთი მსგავსი აღარ განმეორდება, რაც ხდებოდა წინა ხელისუფლების დროს. ეს მემორიალი არის სიმბოლო ყველა იმ ძალადობის წინააღმდეგ რაც ხდებოდა და ასევე პრევენცია ყველა შემდეგი და დღევანდელი ხელისუფლებისთვის რომ ასეთი რამე არასოდეს აღარ უნდა მოხდეს ჩვენს ქვეყანაში ჩვენც ამ შემთხვევაში როგორც მოქალაქეები რომელიც წლების განმავლობაში სოლიდარულები ვიყავით და ვითხოვდით ამ საქმის გამოძიებას ვითხოვდით იმას რომ ესეთი უსამართლობა ერთხელ და სამუდამოდ და ძალადობა დამთავრებულიყო ქვეყანაში პრაქტიკულად რაღაცა დონემდე მივედით